გამარჯობა გიორგი. გამარჯობა ჟანა. როგორ ახალ წერეს მაინტერესებს. კარგად. ხარ ხასიათზე რომ ბევრი მე ლაპარაკო შენზე. კი, ჭორაობას მივესალმები, მიყვარს. დიდი ხანი არ ვისაუბრია. კი. კაი, შენი მოწვევის მიზეზი რეალურად მაყურებელმა არ იცის, მაგრამ ჩვენ ვიცით. კი. გარდა მეგობრობისა და გარდა იმ საკითხებისა, რაც ერთად გვაკავშირებს, არის ის, რომ ძალიან საინტერესო ისტორიის პატრონი ადამიანი ხარ. და ჩემი გადაცემის კონცეფციაც რეალურად ეგ არის, რომ საინტერესო ხალხი მზადდა რომ მომეწვია. პირველ რიგში როგორც გასაუბრებებზე და ჯობებზე იტახენ, წარგვიდგინეთ თქვენი თავი. ვიღარ ახალ და რატო ხარ აქ? რატო არა, კი ბატონო. მე ვარ გიორგი. ვარ შენი მეგობარი. უკვე თითქმის 13 წელია, ანუ საუკუნის აღარაფერი აღარ აგვია. დღეს ვართ აქ იმიტომ, რომ ერთად შევქმნათ ის დიდი ისტორია, რომელსაც բոլოს თავი მოეყრება და გვექნება YouTube-ის ბევრი პეიჯი, subscriber პეიჯები და ჩვენს ძალიან სასიხარულო რომ პირველად აი ამ ნაბიჯს გადაგავშენთ და მოვიქნები შენი პირველი სტუმარი. აი ამ დრო დაბრუნდებით 10 წლის მერე და შევქმნათ ამ ვიდეოს, იქნება ძალიან წარმატებული. ყველას ემახსოვრება რომ პირველად მე ვიყავი და ეს იქნება ჩვენს დიდი ბენეფიტი. ოკეი. ეხლა მინდა გითხრა ის იმ საკითხებში ხო რეალურად ჩვენ რა გვაერთიანებს. ჩვენს მოვიაზრებ რა თქმა უნდა იმ პერიოდს, რა პერიოდიდან დავიწყეთ. ეს მაინტერესებს ჯერ და მე ნენელა ჩავშალოთ. ანუ ხაი თითქმის ერთ საუკუნოვანი ისტორია უნდა ოკეი. კი, მე კიდე უნდა დრო გადაცემა ცოტა დიდი გამოვათრო, არა. ანუ ჩვენ უნდა ჩავედით. კაი. როგორ დავიწყეთ? დავიწყეთ სამედიცინოდ. ისტორია. კი. იმიტომ რომ ჩვენი პირველი მაკავშირებელი რგოლი ამ შემთხვევაში არის სამედიცინო უნივერსიტეტი. 2013 წელს. ხო, 2013 წელს. ეს რო დავყოთ რა COVID-ამდე და COVID-ის შემდეგ. COVID-ამდე უკვე კაი პერიოდი ქონდა. COVID-ამდე შენი მეორე დაბადებაც იყო. კი, COVID-ამდე იყო. 2013 წელს ზუსტად არ მოვსწრებს ახლა რომელი ლექცია იყო, მაგრამ მან პირველი დღის, პირველი სალექციო დარბაზის უკანა კედელთან კომუნიკაცია ჩვენი, რომ უბრალოდ რაღაც დაბნეული სტუდენტი, რომელმაც ერთი წელი სხვა ფაკულტეტზე დაკარგა, შეინაცვლა, ეილოდება თავის ახალ ჯგუფს, თუმცა დაბნეული, მაგრამ რაღაც ერთწლიანი გამოცდილება. კი, ჩვენ გარდა სწავლისა და გარდა უნივერსიტეტში გატარებული წლებისა, გვაკავშირებს ბევრი რამ კიდე. გვაკავშირებს სამსახურიც, ერთ-ერთი. არ მინდა ეს კომპანია დავასახელო, ზოგადად მოგესწრებიოთ, სადაზღვევო კომპანიაში მუშაობდით. ხო, ჯანდაცვის სისტემა კი ბატონო, მანდაც მუშაობდით და მანდ მახსოვს ჩვენი ძალიან კაი გამოცდილებაც გამოწვევაც ცხოვრებისეული და მახსოვს ჩვენი თანამშრომლობა გარდა სადაზღვევო კომპანიისა, ჯანდაცვის სფეროსა გვაკავშირებდა საერთო პროექტიც. სახელად სადაზღვევო კომპანიის ნიუსები, ისტორია. და მან მახსოვს მთავარი ერთადერთი და ძირითადი როლი ჰქონდა. იყავი ჩემს ობიექტივში, ახლა მე ვარ უკვე საკუთარ ობიექტივში და ჩვენ ერთად ვართ ამ ობიექტივში, მაგრამ ერთ-ერთი წინადადება მინდა თქვა იმასთან დაკავშირებით, როგორ იყო მაგ დროს ჩემთან თანამშრომლობა და მე დანარჩენი გავარცხა. ანუ აი ძალიან საინტერესოა. შენი განზრახვა იყო რა, უბრალოდ ჩემი რაღაცა ესეთი კარგი, იდეალური თუ არა, კარგი თანამშრომელი გამختارიყავი და ამასთან მოყვებოდა შენი მხრიდან ანუ პატარ-პატარა ძალადობის. ფაქტები, იმიტომ რომ ყოველ პატარა შეცდომაზე სულის მახსენდება და ხო, ვიჯულობუნები, რომ თუ ეგრენუეუნები და რაღაცა და ესე გაკეთდა და ერთადერთი იყო ჩემს ცხოვრებაში ან რაღაცა იძულებით, როცა რაღაცა ვისწავლე. ვფიქრობ, გამოვიდა ჩემგან ეს პროექტი, როგორც თანამშრომლის, თუმცა ნუ მე საბოლოო ჯამში სამედიცინო სფეროს საერთოდ ჩამოვშორდი რა. მუშაობდით და სამსახურის საათების დასრულების შემდეგ განაგრძობდით ისევ სამსახურის თემებზე, ვაწვდით აი ამ ხალხს რაღაც ნეგატივს, ვამუშავებდით რაღაც სამხერგლოს წარმოვქნედით ესე ერთად და ვაწვდით ან ჩვენც ერთობოდით და მოტივირებული ვიყავთ, რომ სხვაც კარგ ხასიათზე ყოფილიყო. მახსოვსთან რეალობასთან ახლოსაც იყო ეგ ყველაფერი. კი. რასაც ორი მახსოვრებდით მეილების სახით, ნიუსების სახით დაწყდა. ანუ იდეა ეს იყო, რომ თავიდან მაგით დაიბადა ეს ყველაფერი, რაღაც გაგვიკეთებინა ეს რაღაც, რომ თან სადაც ყოფილიყო, თან საინფორმაციოც. იმიტომ რაღაც მე მაგალითად ეგრე ვარ, რომ აი რაღაც მნიშვნელოვანი უნდა გამახსოვდეს, ან ყველაზე მარტივი საყვედურით, ან რაღაცა იუმორით რა. მე იუმორს უფრო მივესალმები. ანუ აი არასდროს ჩემს აზრით არ დაგავიწყდება, ანუ ერთხელ შენ თუ მე შენ გაგაცინე, კარგად გაგაცინე რაღაცა თან რეალობაზე, ისე მოგაწოდე ეს შენი რაღაცა გაფუჭებული საქმე, ასე ისე მოგაწოდე მხიარობებში, ან ყველამ გაიცინა, მაგრამ შენ რაღაც დაგრჩა, რომ აი არასდროს არ დაგავიწყდება, რომ ფიქრობ, რომ ძალიან კარგი სამომავლო სკეჩები გქონდა.
შესაძლოა და ასევე ვფიქრობ, რომ ანუ მარტო ჩვენთვის კი არ იყო პირველი და შეიძლება უკანასკნელი, ასე იმ კომპანიისთვისაც ჩემი აზრით რა და აი ზოგადად არ ამგონია რომ ეს კომპანიაში ესეთი რაღაც ხასიათის იუმორისტული რაღაც სკეჩები ქონდეთ რა. რაც ჩემს მეც მგონია კიდე მაგდასაც გეუბნებოდი გახსოვს ბეწვის ხიდზე გავდივართ მეთქი როცა დადებას ვაპირებდი რამდენად სწორად შეხედავდნენ სწორად გაიგებდნენ სწორად აღიქმებოდა მახსოვს რამოდენიმე დაგვიწერა კიდე ხედებას დაგვიწერეს რომ გვეგონა რომ ძალიან გადავდით მაგრამ თურმე რა გაიგებილო არა იყო იცი კარგი თქმავს რომ კარგი გამონჭირდება ისე გავრისკეთ შეიძლება რაღაც ნეგატივი მოყვა და რა ვინ არის ეს ორნი საერთოდ ანუ რატო კიდავენ ეს რაღაც ეს ხო ჩვენ არ ვიცით ხა სხვა ადამიანის გონებაში რა ხდება მაგრამ ისე გამოდი რომ რაც თქვით ის ხალხმა ძალიან სწორად აღიქვა რა აი ბევრი რო ვერ ხვდებოდა ის აი ჰედები მისახსენე ან იმათ გონებაში ისე გადაიხარშა როგორც ჩვენს გონებაში იხარშა ან ზუსტად გაიგეს აი ეს მესეჯი რა რაც ჩვენ მივაწოდეთ ის შესაძლებლობა რომ ჩვენ ეს გავფართოვებული ყავით მოგცეს ზუსტად იმ ხალხმა ვინც ეს სწორად აღიქვა რა სწორია კი დაჟე შეიძლება ითქვას რომ მათი თხოვნით გადავიღეთ ბოლომდე წინააღმდეგ ხო იქნება გადაცემა შემდეგ მეჭრა რო გავაკეთე არა პირიქით სამხედრო იქნება მეც გავიხსენებდი რამდენიმე შევსვამ მაინც დავიწყებულს გავიხსენებდი მე კარგად გასოს რომ წემეს კი კარგად გასოს ეს არის ჩვენი ტოპ ისტორია ჩემი ფეიქ ქორწილის გარდა კი შენი ფეიქ ქორწილის გარდა ანუ საერთოდ ჯამში ხო გადავხედოთ აი რა შეიძლება რომ ერთმანეთთან მოკავშირებდეს ანუ ყველაფერი არის აი ციგრეული აი რაღაც მაგარი ეს სასაცილო ისტორია რაღაცა რა ვინც კი შენთან მეგობარი მოვიდა ან სანამ მე მოვხვდები ან რა საზოგადოებაში წრიალებ აი ყველა მის ეს ისტორია ასევე შენ ხარისაც ყველა მის აი ვიღაც ახალი რომ მოვა აუცილებლად იმ პრეზენტაცია აი ჩვენი ურთიერთობის პრეზენტაცია თქვენ რომ წარადგინო აი არის უბრალოდ ეს ისტორიები რაც მოყვები რა სულ კომიკური ხასიათი ამ თემასთან დაკავშირებით აი რამდენჯერ მოგვიყოლია ხო აი ძალიან ბევრი ვარიაციით ინფორმაციით გლობალურად არ მოგვიყოლია გლობალურად არ მოგვიყოლია და ამის მეინ აიდეაზე ვფიქრობდი რომ ანუ რა იყო აი რა შეიძლება რომ ადამიანმა ისწავლოს რა აი ამითი და რომ დავფიქრდი ეგეთ რაღაცას მივხვდი რა ეს გამონათქვამია რომ ყველა ძლიერი კაცის უკანო ხალი დგასო რა და ჩვენ შემთხვევაში იყო პირიქით რა ძლიერი ხალის უკან მევიდე კი ჩემს წინ წერდა შენ ან ჩემი აი ზუსტად ეგ არის რა ალბათ აი ამ ცხოვრებაში ეგრე უნდა გაგიმართლოს რა ის საცემი ხო ხარ ჩვენ და შესმაგერად რა შეიძლება სპაცველი რატო ეს ხალი რა ნუ რაღაც ეს სიტუაცია ისე იყო რომ ძალიან უმცირესობაში ვიყავი და თანაშეფარდებით ეს ჩინელი მამაკაცებს და ქალბატონებს თანაფარდობა გამოდის რა ერთ კაცზე 15 ქალი რომ მოდის ზუსტად ერთ კაცზე 15 კაცი მოდიოდა აქ საკაც აი ეგრე ადამიანის როცა ფრონტობაში ეგრეა რომ ვიღაცა გადაეფარა ჩვენ ბავშვი ამასწავლოთ რა საქმე საქმეები წინ გადაეფარებდა რაც ეს და ძალიან სამაგალითო საცილო ისტორია, მაგრამ მან ძალიან სამაგალითო, აი ბევრს რომ მოყვა, ბევრი ვერ გაიგებს ეგეთ რაღაცას რა. რა აი როგორ შეიძლება რომ გადაეფარო და რაღაც გაკეთო, მაგრამ ბევრსაც ალბათ უფრო უარესიც უნახავს რა. მაგრამ გარდა აი კომიკური სიტუაციის რა შენს მეგობარს, შენს თვალწინ ცემენ და შენზე დაგაყოლებენ მე და თვითონ მეგობარზე გამიჩი რომ ხო, დადიხარ დასიებული გვერდებით ერთი კვირა, ნაცემ ნავთები გახეული დასაცმელი. არის ეგ რომ აი მეგობრობა აი ამ სქესს არ მოიაზრებს, რამეთო რომ შეიძლება ეს სიტუაცია დაგიდგეს, რომ აი გოგო და ბიჭი კი არა, აი აქ უკვე განსაზღვრა, აი ადამიანი ხარ და ადამიანი ვარ, აი ეს урგენტულ სიტუაციებში რა, იქ სქესი უკვე აღარ არსებობს რა, იმიტომ რომ იქ ხარ აი შენ რაღაც ინსტინქტებით ხარ და ამ ეს ინსტინქტი კიდე მოაქვს რაღაცა შენ შინაგანს რა, რომ და ეს შინაგანი არის აი ეს მეგობრობა და გვერდშედება, მაგრამ შეუძლია ადამიანს რა. სწორია. დავბრუნდებოდი მან აი ეხლა დავბრუნდებოდი დიდი ფიზიკურად დიდი არაფერი. დიდი ფიზიკურად შენთან ერთად დავბრუნდებოდი. შურს ვიძინე. არა, მაგ დროს მახსოვს, რომ საერთოდ კი ხა ცოტა ნასვამებიც ვიყავთ, ნასვამები კი არა, კარგად ფრალებიც ვიყავით. კარგია რომ ფრალი ვიყავი. ალბათ ადებით წაქვს მაგ საკითხს, რომ ვერ ვგრძნობდი. რას მირტყამდნენ, მაგრამ აი არა დღეს წაცხალი ვარ. ხო რა, ეს დავბრალთ ეს ნასვამებას ჩვენი ბრალი არ იყო ყოველ შემთხვევაში რა. იყო რაღაცა დროის გასწავლა, რაღაც ობიექტებმა. სწორი, არ გამოგვიწევია. რამოდენიმე ათეულმა ჩათვალა, რომ ანუ ეს დღე არ გადაწყვეტილი იყო. კარგად, მაგრამ ალბათ აი დღემდე ვერ წარმოვიდგენიათ, რომ რამხელა ცუდი საქმე გააკეთეს, მაგრამ აი რამხელა საქმე გააკეთეს, რომ ეს ისტორია შემოგვინახეს, რომ ეს სამაგალითო გახდა რაღაცა რა.
ძალიან კომფორტული ადამიანი იყავი, შენი შვილს ეგრევე ითვალისწინებდი, არ ჭირდებოდა 9 წინადადების გამეორება, ანუ რამოდენიმე დუბლად ჩავთვლი. ხო, აი რა, მაგაზია. აი, გაგაწყობინებ რა. როდესაც წერან მე რატო ვახსენე, რა, შენ იყავინდან მოტივირებული. ხო, ორივე მოტივირებული. ხო, მაგრამ მესმის, მაგრამ მე ესე ვფიქრობ, რა, როდესაც შენ მოსწავლე ხარ და შენი მენტორი შენზე ბევრად განვითარებულია და იმას უნდა რომ თავის ცოდნა თან შენ ისეთი ადამიანი ხარ, რომ კიდე რომ ეს შენი ცოდნა რაღაცა კი არ დაიტოვო, შენს მაქსიმალურად გასცე რა, ეს ყველაფერი და როდესაც ხედავ ადამიანს ამ ხასიათს, რომ იმას უნდა რომ შენ გავითარო და თავის დონემდე აგიყვანოს, ხო, ამ კარიერულ გზაზე, ანუ აი ვერ ხვდები იმ ადამიანების ტიპს, რომლებიც აგენს არ იაზრებენ იმად ნაშრომს, რა, ჯერ საკუთარი თავისთვის და შენ გინდა რომ განვითარდე და მე როცა ადამიანი შენზე სრულნავს და მაქსიმალურ ცოდნას გადმოგცემს და ენერგიას ხარჯავს, აი შენ რომ ამ ენერგიას ენერგიით და განვითარებით არ უპასუხო რა, აი ჩათვალე რომ ან შენი შრომა წყალში ჩაყარე, ნუ ოკეი, ალბათ ეგუები, მაგრამ აი სხვა რო გიყურებს რა, მე დავიხარჯე შენთვის და შენ ისე რაღაცა შენსაც რაღაც არაკეთებ, ვერ აკეთებ, არაკეთებ. აი ეგ უკვე მიუღებელია ჩემთვის და შესაბამისად როცა დავინახე რაღაც შენ გინდოდა რომ თან იმ პერიოდში როცა შენ ციცოდი რომ შეიძლება გარდამტეხი მომენტი დამდგარიყო ჩემ ცხოვრებაში და ჩამოშორებოდი იმ სფეროს რაც ერთად ვსახურებოდით რასაც ორივე ჩამოშორდით იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ ჭირდებოდა იმ მომენტში ძალიან საჭირო იყო ჩემთვის და ადამიანი რო ესე გვერდში გიგას არა იმას შენ ვერ გააღავადებ რა ჩემთვის აი რაღაც ღალატის ტორფასია ეხლა ეს იორგი შენ დამატების გამოდის ხო? პირველ დამატების პირველი რეალური დამატების. მაინც მინდა შევეხო ამ თემას. და მაინც მინდა რომ მინდა რომ ხალხს გავაგებინოთ რეალურად შენი ისტორია ბოლომდე. მახსოვს, აი მაგ პერიოდში ზუსტად უნივერსიტეტში ერთად რო ვსწავლობდით, დიაგნოზი დაგისვეს. ხო, სწორია. იყავი, შენ რო თქვა უკვე. ხო, დიაგნოზი რო ვიქცა. ჩემი დიაგნოზი, ანუ არის ეს დავიწყე ფაქტია ეს cancer free პაციენტების რიგს მივეკუთვნები. მოხდა ისე რომ 2017 წელს დამდგინდა აი სრულიად უსაფუძვლოდ, ეხლა რო ვაკვირდები, ანუ იყო საბჭოთა მაშინ უსაფუძვლოდ დიაგნოზი, რომელიც ამ ძალიან ისეთი მიუღებელი იყო ჩემთვის იმ პერიოდში, ძალიან გამიჭირდა ამის მიმღებლობა. დამდგინდა დიაგნოზი, აი იყო ასეთი არახოჭკინის ტიპის ტელიმობლასტური ლიმფომა ლეიკემია. ძალიან რთული დიაგნოზი. რომლის ანუ სასიცოცხლო ადამიანის ციკლი საქართველოში ან საკუთარი ან კოლეგების, მედიკოსების თქმით განიცადა 3 თვით. რამდენი წლის აღარ მოგწონს? 23-ის. ეგრე მასწავლს დაახლოებით. 23-ის. ნეგატივი პირველი რაც იყო რომ მე ვხვდებოდი დაახლოებით ჩემს დიაგნოზს, მაგრამ როდესაც აქ პასუხი უნდა ამეღო, ანუ ისეთი ხარისხით და დოზით მივიღე ეს ინფორმაცია ისე პირდაპირ. მე ვეთანხმები რა საერთოდ პირდაპირ მირჩევნია რა იმეც რომ ეს სამედიცინო სფეროს გავყოლოდი ეგეთი ექიმი ვიქნებოდი რომ პირდაპირ მირჩევნია რომ ადამიანს მეტად მირჩევნია რომ აი შენ გიხრა რეალურად აი ეს ოღონდ როგორც გიგეთქვი შენი დიაგნოზის შესახებ ამას უნდა მოყვეს აი დავაგებული აი ექიმის აზრი რომ ეს კი არის მაგრამ აი ეს აი ამ ეტაპებს გავივლით და იქნება ესე ამ ეტაპზე იქნება ასე შემდეგ ეტაპზე ასე თავისი ნეგატივით თავის დადებით რა მაგრამ მე მომეწოდა ისე რომ აი რაღაცა საშინელება აი რაღაც 5 წინადადებას ჩატეული აი არანაირი ნული ყურადღება საერთოდ და ნუ ეგრევე მეორე დღეს 3 თვით განისაზღვრა ჩემი სიცოცხლის უნარიანობა რა თქმა უნდა ეხლა ამას არც ერთ ცხოვრების ეტაპზე ადამიანი ხარ უნდა შეეგუოს ამას რა და ბრძოლას ყოველთვის აზრი აქვს და ასეც მოხდა ეხლა ჩემს შემთხვევაში რომ საბნერო აღმოჩნდა ისე რომ საქართველოს ტერიტორია დავტოვე თურქეთის რესპუბლიკაში წავედი ყავს ონკოჰემატოლოგი ადამიანი რომელსაც გავიცანე იმ ადამიანმა სრულიად რადიკალურად შემოატრიალა ჩემი სიტუაცია რაც წეგან ამ მოდულებზე ვსაუბრობდი რომ ანუ ზუსტად მომაწოდა ჩემი სიტუაცია რა იყო ზუსტად მითხრა როგორ უნდა მოვქცეულიყავი და თუ ასე მოვიქცეოდი აი ძალიან დიდი ისეთი გარანტიის სიტყვა მივიღე მისგან რომ აი შენ პირდაპირ რა 2 წელი რასაც კითხვი გააკეთებ იმას და მე შენ დანარჩენ ცხოვრებას, აი სიბერემდე ცხოვრებას გაჩვევ რა, ეს იმხელა გარანტია იყო, ექიმის და პროფესიონალი იყო ეს ადამიანი და არის. რომ აი ამან გადამაწყვეტინა რომ ის 3 თვეც დამავიწყდა. რა ნაჭუში ჩამწვეს რა, ის ქართული მედიკოსებიც დამავიწყდა და ნუ ვიყავი ეს კაცი დღემდე არის ჩემი რაღაც კუმირი რა. რაც შეეხება ანუ აი ჩემს სფეროსთან მე ამ ჩემ დიაგნოზის მიდგომას როგორც კი მე ვხვდი აი დავინახე ვინ იყო ნამდვილი ექიმი, ვინ არის ნამდვილი ექიმი, როგორი უნდა იყოს.
ფიქრობდი რომ ძალას მომცემდა აი ამ კაცის გამოჩენა ჩემს ცხოვრებაში იმ ძალას რომელთაც მე გავაგრძელებდი ისევ სამეცნიერო სფეროში დაუბრუნდები ორმაგი ენთუზიაზმით რა ну მოხდა ისე რომ აღავლოზებული ქიმიოთერაპიის ხიური თერაპია და 6 თვეში დამთავრდა ჩემი კურნალობა რა ამ ყველაფრის მე მიეცა წარსულს ხო რა დედლაინი რაც მოგწეს კი ანუ 3 თვე გადის მე 8 წელი გადის უკვე ახსოვს ხო და ანუ მე ისე მოხდა რომ დაუბრუნდი სამეცნიერო სფეროში რა ეს ენთუზიაზმი და ძალა კი მქონდა მაგრამ მოხდა ისეთი რაღაცა რომ პაციენტებთან ურთიერთობა აი რაც მანამდე ჩემს გონებასთან და სულიერებას ნახოს არ უნდა და ვიღაცის ტკივილი რაღაცა ის აი ნებისმიერ მანიპულაცია რაც ვაკეთებდეთ აი ვიღაცას რაღაცა ტკიოდა მახსენდებოდა ყველა ის ჩემი ტკივილი რაც მე გავიარე ან კურნალობის პერიოდში რა და იმდენად მაწუხებდა ეს მაწუხებდა რა მაწუხებდა რომ ვერ მივიწყებდი ანუ მინდოდა რომ ეს რაღაცა დამესრულებინა კურნალობის პერიოდი და რაღაც ახალი ცხოვრება დამეწყო და ისევ რომ სამეცნიერო სფეროში გავაგრძელე მოღვაწეობა აი არაფრის დიდებით აი არ მავიწყდებოდა რა ყოველი მორიგეობა იყო აი გახსენება ჩემ მთელი 6 თვიანი აი წვალება კურნალობის რაღაც და აი ამიტომ გადავწყვეტე ერთ დღეში გამივიღე ალბათ სხვა ერთ დღეში არა მაგრამ ეს კატეგორიული რაღაც ჩემთანაც უთხარი რომ მორიგეობიდან რომ დაბრუნდი რომ შენ აღარ წავალ რა ანუ შენ შემდეგ მორიგეობიდან აღარ ხარ მედიკოსი და ამას თავი უნდა გაანებო არ ვიცი ახლა რა სიტუაცია, იმედი მაქვს რომ გამოსწორებულია და დიდი იმედი მაქვს რომ ეს ახალი თაობა, ჩვენი თაობა, ჩვენი წინა თაობა, ვინც იყვნენ, ანუ აი ისეთი ექიმები გამოვლენ, როგორც მე ვერ შევძელი რა და მეზობელ ქვეყანაში აი აგრე არის მაგის საშუალება რა. ბავშვობიდან ალბათ აი იმ პირველი აპრილის შემდეგ როცა პირველად მოგვაწყვეს, აი ყველა ვარ მოტივირებული რომ ნაიზე ეგეთი რაღაცა აღარ დაგემართება და პირიქით იქნება რომ სხვას მოატყუო რა და ესე იგი ვიღაცამ ხო კარგად დაამახსოვრა ბავშვობაში არ მოსწონს რა მომატყუებს პირველად მაგრამ ანუ მეორე იყო შენი ქორწილი რომ არის ბავშვები ვიყავით არაფერი სტუდენტები ვარ და 1 აპრილი რომ ყველა მიცის და 1 აპრილი ყველა მიცის მაგრამ ანუ ისევ ამაზად იყო ეს შესრულება აი ამ თუილის საკმარო სიტუაციის რომ აი ალბათ რა ვიცი 1 აპრილი ჩემს კალენდარზე არის ციტვა ერორს გიწერს 1 აპრილი. ანუ ეგრე აი არავის არ მოუწევს, ალბათ ვეღარს მომართებს. ეგ იყო პირველი და მეორე და ბოლო. მაგიტო ამერე მომსახურების სფეროში რომ კაი გამოცდილება გაქვს, ხო, უკვე ვერ გატყუებენ და ჟენერად მიდის ყველაფერი. ეხლა რამე დაიცი შენ რომ კითხა და გაგიმახვილო ყურადღება ამ თემაზე. ბედობა და ტუალეტის ქაღალდი შეგიძლია? რაღაცნაირად რომ დამიკავშირო ერთმანეთთან და ახალ წელს რა ვიყვარს ხო ჩვენ ჩუქნით ერთმანეთს რაღაც შუშხუნა ღვინოს, აი შოკოლადის ფილას აიღებ რაღაცას მორჩა რა, აი ამას გონება აკეთებს ავტომატურად. ინსტინქტია. ხო, რა ინსტინქტია უნდა აჩუქო. აი ახლა ადამიანს აი კარგია რომ შესაძლებლობა გაქვს რაღაც განსაკუთრებული საჩუქრები გააკეთო რაღაც ის, მაგრამ ნუ ახლა არის ესეთი მოცემულობა რომ ახლა რაღაცებს ვერ აკეთებ, მაგრამ ადამიანს აი ელემენტარული რაღაც საჩუქარი შეგიძლია ანიშნო რომ აი შენ რაღაც ინდივიდუალურად იფიქრე რა ეხლა მასე რა ინდივიდუალური ფიქრი ჩემი აზრით უფრო კაია. გედ ამ ინდივიდუალურმა ვერ რამე რაღაც გამოიწვია. მე რა გავაკეთე ეხლა რომ შევედი მაღაზიაში ჩვეულებრივად სტუმრად მიდიხარ და მეთქი რაღაცას ვაჩუქებ. ეს კონსულტანტის ისეთი შემოხდა რომ ახალ წელს ხაი ბედობა და ეს რაღაცა ყველამეთ რომ მაღაზიებში ეს რაღაც სეილია გამოცხადებული წინ არის განთავსებული რა და გადავავლეთ თვალე არ მიგიცევია ყურადღება რომ რომელიც სტანდარტულად ჩემი გონა მიდიოდა რომ ეხლა მეთქი სად არის ის რაც მინდა რომ ავიღო რა ერთი პოტი აქ და ნემთი აქვს ფილა და არის კონსულტანტისგან შემოთავაზება რომ ტუალეტის ქაღალდზე არის აქცია რა და ხო შეიძლება რომ ადამიანმა გაატარო არ გჭირდება რა ეხლა ყველა მობილიზებულია ახალ წელს რომ დამარაგებულოს ყველაფერი მაგრამ მეთქი არ არის იდეა რა რაღაც ისეთი იმიტომ რომ ქაღალდია რა საჭიროა ანუ აი იმდენი მეტრია რომ აი ყოველ მეტრზე ადამიანს უნდა გაახსენო გასი საჩუქარია და ნასოფთელი ხო ანუ ასე მაგ მომენტში მეთქი ან წავიღებ ამას რა და დიდად საფიქრებელი რა იყო ეხლა მაგრამ ეს ოჯახში კიდევ მიდიხარ რაღაცა ეს ახალ ხო თან მგონია რომ შენთან მოდიოდი და მეთქი გაიგებს რა ეხლა ჩუქნი ისეთ რაღაც აი არავის არ უჩუქებ არ წმებული რომ არავის არ უჩუქები ეხლა ეს საერთოდ არ უჩუქები ნახე აი იდეასაც იდეა მადლობა კონსულტანტ ხო რა ისეთ რაღაც საჩუქარი გააკეთე რაც არავის არ უჩუქებია რა და ну აი ამ ტუალეტის ქაღალდმა ბედობა დრემ აი რამდენიმე ხანგრძლივადაც ერთი შეკრა ქაღალდი იყო
მე აი ზუსტად ისე წავიდა ჩვენი ცხოვრებაც, ისე შეიფუთა რა, ეს მუნიასავით რა შემოახვიდა რაღაცა. მაგარი იყო და რეალურად მოკლედ ვიტყვი იმ საკითხს, რომ ჩემთან კი არა, ჩემს მეგობართან შევიკრიბეთ. სადაც ვიცოდი ვარც მეტყოდი გადმოსვლაზე და მოსვლაზე, იმიტომ რომ მაინც უცხოსთან მოდიხარ, თან დიაგნოზი როგორც იქნა თითქოს მიაჩათლახე, არ იცი კიდე რა როგორ ხარ რაღაცა და მე ამ დროს გეპატიჟები, რაღაცა სამეგობრო ვარ შეკრებილი, ჩემს იმ მეგობარს არ იცნობ, რომელიც ახლა შენი უკვე მეუღლე გახლავთ, იმიტომ რომ დამბედობა სვეტის ქაღალდით ტყუილად მის სახლში არ მოხვიდები. აი, უნდა გაიჩვენოს, ესე გაინახეთ ხო არსებობდა შამანური რაღაცეები, რომ აი გინდა რომ შენი ბედი იპოვო რა. ან მე ჩვენ მეგონა შემთხვევით გავტეხეთ რაღაცა ის კოდი გავტეხეთ, რომ ბედი როგორ უნდა გამოიწვიო შენი რა. ანუ ბედი კოლორია კოდი. ხო, ბედი უყავს ტალდის ქაღალდს და ბედობა დღეს მიმოვს საჩუქრად რა და ანუ ძალიან ის magic აურა აქვს ტალდის ქაღალდს რა. საჭიროა, ისევე როგორც ყველა სასიკეთო და ოჯახის შექმნა აღჭენილი საჭიროა ყველასთვის რა. მაგრამ დაიცადა. თუ მინდა კომპანია არ დამისახელო, უბრალოდ ზოგადად მითხარი, თუ მინდა დაასახელე. ახლა სათხარ რა შვები, როგორ ხარ? ამ ყველაფრის მერე როგორ მიდის შენი ცხოვრება და რა რეჟიმით ცხოვრობ? ზოგადად. ერთი-ორი სიტყვა როგორ ხარ? ანუ მას შემდეგ ანუ რაც სამეცნიერო სფეროს ანუ შევეშვი ჩემი არ იყო. და ასპარეზს დაუთმე იმ ახალგაზრდებს, ვისაც წამსაუბრობით, რომ ვის იმედიც მე მაქვს, რომ მომავალში გამოსწორდება სამეცნიერო სიტუაცია. ალბათ ყველაზე კარგი ადამიანის ცხოვრებაში, რომ აი დაფიქრდე, რომ აი შენს გონებას აქვს თუ არა იმის შესაძლებლობა, რაც შენ გამოცადე და კარგი იყო რა, აი ანალოგიურად ჩემი თურქი ექიმი, მე რო ანუ პარალელურად მასთან გავავლე. ანუ ისეთ ჩამორჩენილი იყო ხა ასაკიდან და პრაქტიკიდან, მაგრამ ანუ მივხვდი, რომ ის აი ბაზისური ცოდნა რაც მჭირდება და მე ვერ მივიღე რა, მე ვერ შევძელე რა, ვერ გავაკეთე ის და მე რჩინა რომ აი კარგი ექიმი გამოვიდოდი, აი კარგი ბიზნესმენი ექიმი, როგორიც ხა მოდაში არიან ახ საქართველოში, რაღაც ვისაც ეკუთვნის ნამდვილად ეკუთვნის ჩემგან ვიქნებოდი ეგეთ მაგალითით საჩვენებელი მოვაპარაკე აი ჰი ჰა რაღაცა ის მაგრამ ანუ იქნებოდა ჩემ ბიზნესი იქნებოდა ეს ჩვეულებრივად რა და გადავწყვიტე რომ ბიზნეს სფეროში გამეკეთებინა მეცადა ჩემი თავი დარწმუნებული ვიყავდი რომ ცხოვრების ახალ ეტაპს ვიწყებდი და მაქსიმალურად რა დროც დავკარგე კარიერულად ის უნდა ამენაზღაურებინა და ამას ორმაგი შრომა ჭირდება და ანუ ამ ძალას გრძნობდი ჩემში და გადავინაცვლე ყველაზე აქტუალურ ბიზნეს სფეროში საქართველოში ავტოინდუსტრიაში. მოვსინჯე ჩემი ძალები ამ სფეროში, მაინც ჩემი თავდაუზოგავი შრომით მივაღწია იმას, რომ ახლობით აი უკვე მე-4 წელია, ჩემთვის ეს 4 წელი თავმოყრა რა, 8 წელს უდრის. პროფესიით ახლა ვერ დაუძახე, ბევრნაირად შეიძლება მიმართ, მაგრამ მე მომწონს ერთხელ მოვისმინე ერთი ჩემი ხელმძღვანელისგან, რომელსაც გავსი ისტორია ქონდა რა, იყო მედიკოსი და ავტოსფეროში მოღვაწეობდა და იმას ვკითხე რომ აი რა ასეძახი რა, ეხლა რომ ექიმი ვარ, ექიმი ძალიან მარტივ წარმოსათქმელია და ან იმისგან მოისმინე რომ მე ავტომობილისტი ვარო და ანუ მომეწონა რა და ეხლა რომ მეკითხებიან რომ ანუ რა პროფესიის ხარ, ვეუბნები რომ ავტომობილისტი ვარ. მაგრამ ეს ავტომობილისტი ვარ მეც. ორიგინალური ძალიან მომწონს რეალურად დღესაც დაგეთებ ხო? ან კომფორტულად გრძნობ. კი. აი შედარება რაღაცასთან ხო შედარებითია ყველაფერი რა მე ვადარებ ხა სამეცნიერო სფეროში ხატრებულ ჩემ საპრაქტიკო სამუშაო დროს და ახლანდელ დროს ძინავს ანუ კარგად ხო არ ნერვულობ რაღაცაზე იმიტომ რომ საქმე კარგად მიდის განვითარების ეტაპებით აძლეულია და კიდევ უფრო მზად ვარ სხვა გამოწვევებისთვის ვარ მეშვიდად სამეცნიერო სფეროსგან განსხვავებით აქაც არის პასუხისმგებლობები, რომ შენ რაღაც შეგიძლია რაღაც გააკეთო, რამაც შეიძლება სავალალო შედეგი მოიტანოს, მაგრამ აი თანაფარდობა სამეცნიეროს და აი ამ სფეროს შორის აი ძალიან განსხვავებულია რა, აი 1 მილიონთან, მაგალითად რაღაცის გააკეთთან უწყინარისტი სფერო, ბიზნეს სფერო უფრო, ამ შემთხვევაში ანუ ემსახურება შესყიდვების დეპარტამენტს, რომელიც პასუხისმგებელია მომარაგებაზე და ისეთი საინტერესო პროფესია აღმოჩნდა რა, ჩემთვის სხვაგან ხედავდი საკუთარ თავს. აი ავტოინდუსტრიაში უფრო რაღაც მეგონა რომ გაყიდვების სფეროში უფრო ისეთი წარმოსადეგი იქნება რომ ეს კომუნიკაციის პრობლემა არ მაქვს. პირიდან ჩემი ერთ-ერთი დადებითი მხარეა რომ აი კომუნიკაბელური ადამიანი ვარ და ეს ძალიან საჭიროა რა. მაგრამ ისე მოხდა ჩემი განვითარების ეტაპები ისე სწრაფად მიდიოდა რომ მე უფრო სწრაფად ვითარდებოდი ვიდრე თქვა სადღაცა ადგილი თავისუფლდებოდა იქ სადაც მე მინდოდა. ამიტომ ადგილი სადაც თავისუფლდებოდა იქ მივდიოდი მეც და ანუ ამ სფეროში ისე მოხდა რომ სერვისის სფეროში მუშაობდი შენების სერვისის მრჩეველი ვიყავი, აქთან უკვე საათარი მონაწილეობის დეპარტამენტში გადავინაცვლე და ბოლოს შემოთხრა კომპანია გამოვიცვალე
და დეპარტამენტის ხელმძღვანელი გავხდე ბოლოს. შედარება რო გავუკეთოთ, ანუ სამედიცინო სფეროში რა თქმა უნდა უფრო რთულია შედეგის მიღწევა, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონკურენცია. ვერც კი შევადარებ საავტომობილო სფეროს, თუმცა საავტომობილო სფეროსაც თავისი ასპექტები აქვს, რაც იწვევს აი ამ უნარიანობას, რომ შენ უნდა იყო კარგი თუ ვინმე რომ წინ წახვიდე რა. აქაც ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესებული, იმიტომ რომ ძალიან მომგებიანი ბიზნესია, შემოსავლიანიც არის. დავამატებით რომ აი სამედიცინო სფეროზე ორჯერ შემოსავლიანი შეიძლება იყოს სამწუხაროდ, მაგრამ ნუ ფაქტი ესეა, რომ უფრო კარგი არის ახალგაზრდა ადამიანისთვის და არა მარტო ახალგაზრდისთვის რა, იმიტომ რომ შემოსავალი ვეღოთ მეტი გავს რა. კაი, და ბოლოს მე მინდა რომ რაიმე უსურვო ჩემ გადაცემას და მიმართო ჩემს აუდიტორიას, რომელიც ახლა რაც ყავს და ალბათ გამრავლდებით კიდე. ჩემი ან პირველი სურვილი ეგ არის რა, თუ ჩვენს საინტერესო თემებზე ვილაპარაკებთ ამას ინტერესის სფეროც ეგ არის რომ მეტმა ადამიანმა ნახოს. რაღაცა ისწავლოს, ან რაღაცა შენიშვნა მოგცეს, გითხრას, რომ იცი რა, აი რაღაც ახლა რაღაც სამბობ ეგრე არ არის რა, დიდი სიამოვნებით ან ეს კრიტიკის მომხრეები ვართ პირიქით, იმიტომ რომ ამ კრიტიკაში ხაზგვეშინია, კრიტიკაში იბადება ყველაფერი. განვითარება მინდა უსრო, ბევრი მაყურებელი, ბევრი გულშემატკივარი. შედეგზე რო ვისაუბროთ, ანუ აი ეს YouTube იქნება თუ რა, აი პეიჯები მინდა მე, ძალიან ბევრი პეიჯი მინდა და ძალიან მოწონს, ძალიან მაგარი ვიზუალი აქვს. მე ბევრი პეიჯთან ერთად აი გადავიღებდი ეს სამახსოვრო ფოტოს. მინდა რომ ესე კეთილი სურვილები დავტოვო ახლა აქ და პირობას დამინდა რომ აქტიური ამაყურებელი კიდე მოხვალ. კი, აქტიური მაყურებელი. აქტიური მაყურებელიც ვიქნები, აქტიური მომხმარებელიც, აი იდეოლოგიც, აი ყველაფერი. მინდა რომ აი ეს შენი ენთუზიაზმი, რაც არ ნელდება, არ განელდეს, ანუ პირიქით უფრო გახურდეს, გაცხელდეს. და ამ შენ შედეგს მიაღწიო რა და შენ შედეგით იამოყო, იმიტომ რომ ანუ ყველაზე დიდი სიამოვნება ადამიანისთვის რაღაც შენ ენერგიას დებ, წლობით ემზადები რაღაცისთვის გამოსწრებას აგროვებ და ბოლოს ამას შედეგი უნდა მოიტანო. რა ყველას ეს გვინდა, ხო? ეხლა ესე აი ვიმუშავე დღეს და всё წავედი ეხლა და ამის მერე რავი რა იქნება შედეგი არ მაინტერესებს, ჩვენ ამაზე ორიენტირებულები არ ვართ რა, არავის არ სიამოვნებს. ამიტომ ბევრი მაყურებელი, ბევრი საინტერესო იდეა, აზრი, განვითარება. სპონსორები, εν რაოდენობა. ხო, წალი რო არის ხოლმე. ხო, წალი. ბევრი კონტრაქტები, აი არ ვიცი. ყველაფერი საუბრობს, იმიტომ რომ აი ადამიანს, რომელიც უკან არიხებს იმას, ანუ რადგან რაღაც შენი ფუძნობი რეგიონი ეს უნდა ააკეთო. აი არ ჩერდები, ხო, უნდა ააკეთო. ეს იგი არის რაღაცა, აი რასაც იმ ტუალეტის გავავდივით, აი რაღაცა. გამოვა, ხო? რაღაცა გამოვა, სადღაც რაღაცა გამოვა რა. კაი, გიორგი, ძალიან დიდ მადლობა. პირველ რიგში რომ ხარ ჩემი მეგობარი. მე რომ დამთავრდი პირველი გადაცემა რომ შენთან უნდა დავწერო ჰეშტეგი ნომერ 1. უდიდესი პატივი, აი კომენტარებში რომ ხოცავ ეხლა. პირველი და ვერ ამიონიგებ ხა რა არის პირველი არის ის რომ არა, მე ხა მეორე და მესამე დაც რომ მეთქვა მაინც მოხვიდოდ დაძაბული ვარ მაგრამ სამეგობრო სფეროში და და ამ რო შენ ხარ პირველი ნუ გამხარდი 10 წლის მერე, აი ეს 10 წლის მერე იქნება პირველი, ხო? 10 წლის მერე დავბრუნდეთ და ჩემს უკან ბევრი პეიჯი და ჩვენ მე ჩავწეროთ ვიდეო საიუბილეო ვიდეო გავუკეთე. ძალიან დიდი მადლობა ამ ეტაპზე მინდა რომ ბედნიერება გისურვო, ჯანმრთელობა გისურვო, გამრავლება გისურვო, ისე გეცხოვროს როგორც გაგიხარდება და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელსაც რომ დაინტერესდნენ და გავიდნენ ვიდეოს ბოლოში. გამოგვიწერეთ იმისთვის რომ ბევრი საინტერესო სტუმარი და ბევრი ხალხი გაგაცნოთ ვისაც არიცნობთ. გამოიწერეთ მეგობრებო პოდკასტი შანას არხი შევუწყეთ ხელი ადამიანს უბრალოდ რომ არ გაჩერდეს თავის სვათაშორის მთელი გადაცემის განმავლობაში, ხო, მთელი გადაცემის განმავლობაში ის არ მიხსენებია გადაცემის სახელი. რომელსაც ფიქრობდი რამდენი ხანი და ანუ ჩემ გადაცემას ქვია Whisper and Silence. და ანუ ისე მომწონს ეს სახელი, რომ მეგონა რომ ამით დავიწყებდი, მაგრამ არა უშავს მეპატიება. პირველი ვიდეოა და პირველი ჩემი გამოჩენაც, ასე ვთქვათ, ამ კუთხით, როცა იმის იქით არ ვდგავარ, ხა იმის აქით ვდგავარ, კამერის აქით ვარ და აბა ჩვენიც მადლობა დიდი და ამ ეტაპზე მინდა რომ დაგემშვიდობო. კაი, ხარე. აბა, ნახვამდის.